ja totale Schwarm bei meiner Sitzung. Спасибо. Могесалме бит Хуэлас, Гурджане Лебо Пирвельвикши, Кахе Лебо, Картуэ Лебо, да, Акм Оп Уцхуэл Стумрепсац Весалме бит. Залиан диди мадлоба минда Моахсену Маспинзлепс, диди хани да пиребули вару Амдрес Аквик Небо, дида Схуанерат Верцик Небо, да, Эсарис Залиан диди Зейми, Эсарис Реалурат Картули Гвинос Зейми. Да, им денат мнишловани арис, раме ту чвен с историяши, сакартвелос агордзинеба, колтвис венахит ицхебода. Шемовидода дампробели, ганадгуребда ам венахста, мере картвели глехи, исеб ицхебда шромаста, агордзинебац мокебода ам шромаста. Исрасац вестребит дрес ам цлепши, арис орет гуинис агордзинеба. Венахи сагордзинеба да сакартвелос сагордзинеба ам ძალიან ძლიერ საფუძველზე. Ის რომ ჩვენ გავიტანეთ ეს სახელი საზღვარგარეთ და ამისი დასტური არის დღევანდელ დღეს ძალიან ბევრი უცხოელი სტუმრები რომელიც აქ ესწრებიან ამას და ალბათ არც ესმით ბოლომდე როგორ შეიძლება რომ საქართველო იყოს მთავარი და წამყვანი ქვეყანა ამ ღვინის დღევანდელ წარმოებაში ყველაზე ძველი ყველაზე საინტერესო და ყველაზე სამომავლოდ მნიშვნელოვანი რამე თუ ჩვენთან უკვე ისე ვრცელდება ეს ბიო მრეწველობა რომ ჩვენ უკვე წინასწარ ვიცით რა დაჭირდება მსოფლიოს მომავალში მე ძალიან ბედნიერი ვარ იმით ასევე რომ ძალიან ბევრი გლეხი თვითონ გადაიქცა მევენახეთ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ტენდენცია რომ თვითონ დაისაკუთროს ეს ღვინო რომელიც თავისი შრომით მოდის ძალიან ბედნიერი ვარ რომ ძალიან ბევრი ქალი ჩაუდგა ამ საქმეს სათავეში და ძალიან წარმატებულად ეს ნიშნავს რომ ჩვენი საზოგადოება ჩვენი ქვეყანა ძალიან ცოცხალი ძალიან ენერგიული და ძალიან წინ დახედული არის. Მე მინდა ყველას გისურვოთ ბევრი წარმატებები, ყვავი და ბარაქა და ასეთი ზეიმები იყოს ძალიან ხშირი და ასე ვიზეიმოთ ერთად ყველამ ძალიან დიდი სიყვარულის ერთმანეთის. Ძალიან დიდი მადლობა დღეს და დიდი მადლობა ასევე მეუფეს რომ ჩვენთან არის და მეუფე არის ამ დარგის მართლაც дамлоцвели да арамхолод дамлоцвели, шемом кведи. Залиан диди мадлоба.